ჯანსაღი და სრულფასოვანი კვება დიდი ოდენობით ხილისა და ზღვის პროდუქტების მიღება ფიზიკური აქტივობა. აუცილებელი არის იმისათვის, რომ ბავშვებში იმუნიტეტი გაძლიერდეს. პედიატრ ნაირა სახნიაშვილის განმარტებით, მყარი იმუნიტეტის მქონე ბავშვებსა და მოზარდებს გავრცელებული ვირუსები ადვილად გადააქვთ და შედარებით მალე ჯანმრთელდებიან. ექიმი მშობლებს ურჩევს, რომ შვილების კვების საკითხს დიდი ყურადღება მიაქციონ. პირენის ჯანსაღი სრულფასოვანი კვება. Macronutrienteები და micronutrienteებით მდიდარი საკვები, რათა ჩვენ შვილებს როგორც ფიზიკური, ასევე გონებრივი განვითარებაში შეუწყოთ ხელი და იმუნიტეტი გაუჯანსაღოთ. Ეს არის სეზონური ხილი აუცილებლად, რძის პროდუქტები, თეთრი ხორცი, ესე რომ ბეძახით თევზეული, რაც ჩვენ ბავშვებს ცოტა ნაკლებად უყვართ, მაგრამ რაც ჩვენის მრავალფეროვნება ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ბავშვების იმუნიტეტისთვის და სწორედ იმ რესპირატორული ვირუსული ინფექციების მიმღებლობის დაქვეითებისთვის. ჯანსაღი ბავშვი ყოველთვის ნაკლებად, შეიძლება კიდეც დაემართოს, მაგრამ იმდენად მსუბუქად გადააქვს, რომ პრობლემებს ოჯახში არ ქმნის. მეორე რაც მთავარია, ფიზიკური აქტიურობა. Განსაკუთრებით COVID-ის შემდგომ ისე მიეჯაჭვენენ ჩვენი შვილები ეკრანს, რომ საერთოდ აღარ უყვართ ეზოში ჩასვლა. ამიტომ ჩვენ ყველა დედას მოუწოდებთ, რომ ფიზიკურად დატვირთონ ბავშვი, ჩაუშვან ეზოში, რომ აქტიურად ითამაშონ, სპორტით დაკავნენ. Უნდა დაიღალოს ბავშვი. ბავშვი რომ დაიღლება სუფთა ხარზე, მერე კვებაც და მადაც მოემატება და კარგად იკვებება. Ძალიან მნიშვნელოვანია ძილის მოწესრიგება. Tu ki kargat zinas chuen shvilebs da aramato shvilebs chuens imunuri sistema zlieria da fizikuri zalebis agdgenasats uqops khels da kidev armida rom gamorches vaktsinatsia